ქართული ოცნების პირობებში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ვიცდო გავაკიდე ერთი წელი და შემდეგი წლის ბოლოს ასევე ვერ მიიღებ კანდიდატის სტატუსს. Ivașul Zajmis, pirobši, mi-am gunero, nu li guac șansi, realura dazuris. Mi arm džera, tu sa ca tu lor, raime status migers. Da, da, bete, gada, tu dele bas, ce n-arum sa hrot. Europa și arătu țelor, candidatat Jesuis șansi ți-a găvoșit. Tu armi vire, candidatii status, mi-a utrăm să scrieva samatarian. Cartulio Cneba, Telian periodis manzaze, Heli 6, smeț arape sa câteva candidatii status, stand la caușire. The Commission recommends to grant candidate status to Georgia. We recommend to grant candidate status to Georgia. We have decided to grant the candidate status to Georgia. ისტორიული გამარჯვება გეკუთვნით თქვენ, დაუმარცხებელ, გაუტეხელ, ამაღლა თავისუფლების მოყვარე ქართველ ხალხს. Ვიღაცებს უნდათ რომ საქართველოს ცალფეხზე დამგარიყო. ჩვენ დავდეგით ხარად ორფეხზე და სწორედ ამის შედეგია რომ დღეს საქართველოს აქვს მშვიდობა, ქვეყანა მიიწევს წინ. ისტორიული დღეა. ევროკავშირში მკაფიოდ ისმის საქართველოს მოსახლეობის ხმა. ჩვენ ეს შევძელით, ყველამ ერთად მოვიპოვეთ ეს გამარჯობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ. საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა, როდესაც ამ კადრებს უყურებ, შეგძლებთ თქვა, რომ წარმატების ისტორია დაწერილია და მას ვეღარავინ შეცვლის. წელს საქართველოს დიდი გამარჯობა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოპოვება და წლის შეჯამებასაც იმ რთული პროცესით დავიწყეთ, რომელიც ყველამ ერთად გავიარეთ ისტორიული წარმატებისკენ იმავალ გზაზე. ამ ამბავს თავისი გმირები და ანტიგმირები ჰყავს მეორე ჯგუფის შეუპოვარი ბრძოლა საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ წლის ბოლოს განსაკუთრებულ აღნიშვნას ნამდვილად იმსახურებს. სტატუსის საბოტაჟის საკითხს რადიკალები საფუძვლიანად მიუძღვნენ. ფრონტი ორი მიმართულებით საშინაო და საგარეო ველზე იყო გაშლილი. ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებას ბოიკოტს უცხადებდნენ, სამუშაო ჯგუფებში არ მონაწილეობდნენ, ყველა დასავლურ ინიციატივას რუსულს ეძახდნენ, ევროკომისრებზე უფრო მკაცრი ევროპელები იყვნენ, ხელისუფლებას ხან ერთ რეკომენდაციას უთვლიდნენ, ხან არც ერთს, ყველას ერთად კი მხოლოდ ფორმალობად მოიხსენიებდნენ. დესანტზე იგზავნებოდა ევროპის დედაქალაქებში. ნაცების სტრატეგია დროა, გირჩი, ლელო და სხვები უცხოელებს უმტკიცებდნენ, რომ საქართველო რუსეთ სანქციების გვერდისავლაში ეხმარება, ქვეყანა შავ ხვრელად იქცა, ექს-პრეზიდენტ სააკაშვილს კი ციხეში კლავენ. ასეთი ქვეყნისთვის სასუსის მიცემა შეცდომა კი არა დანაშაული იქნებაო. აი ამ ნარატივს მხარს უბამდა რადიკალების მეგობართა კლუბი ევროპარლამენტში, ფოტიგა კუბილიუსების ანსამბლი. შანსს არ უშვებდა ხელიდან, რომ სასტიკად არ დავეთუქსეთ. მოგვიანებით გავიგეთ, რომ აი ამ მჭიდრო პარტნიორობას საფუძვლად სააკაშვილის გარემოსთვის მიერ გადახდელი ასობით $1000 ედო. ფარას დოკუმენტებში საქართველოს საწინააღმდეგო რეზოლუციის პროექტების, დეზინფორმაციის გავრცელების, პოლიტიკური ჯგუფებთან ლობირების დაფინანსებაც აიძახა. ბოლოს ერთმანეთს დაერივნენ, შენ არ გინდოდა სტატუსი არა შენო, ყველანი ერთად კი დიდი პოლიტიკური მარცხის წინაშე აღმოჩნდნენ ზუსტად იმ დროს, როდესაც მთელი ქვეყანა დიდ ისტორიულ გამარჯვებას ზეიმობდა. 2023 წელს ნაცმოძრაობამ ზუსტად გაიგო, რას ნიშნავს ბუმერანგის პრინციპი. შარშან პარტიაში დაწყებული შიდა კონფლიქტი იანვრიდან ნამდვილობაში გადაიზარდა. გილიოტინაზე ნიკა მელიას თავი მოითხოვეს, მელიამ თავის გადასარჩენად კომპრომატების კივრი გახსნა და კეზერაშვილ მერაბიშვილის საჯაროდ ხილება დაიწყო. პარტიის მითვისების მცდელობა, ეს იყო მთავარი ბრალდება, გათქვა ყველა ფაქტი, რომლითაც ნაცმოძრაობაში არაფორმალური მართველობა დადასტურდა. მელიას კომპრომატებმა ვერ უშველეს, ის იანვარში მაინც გადააყენეს. ნაყოფია და სხვები პარტიის პოლიცაბჭოდან დაითხოვეს, ხოლო დარჩენილებს კი შავი დღეები დაუდგათ. სააკაშვილმა ჩათრევას ჩაყოლა ამჯობინა, ამიტომ კეზერაშვილის მართველობა აღიარა, მელია კი წლის ბოლოს იძულებული გახდა საერთოდ წასულიყო პარტიიდან. რამდენიმე დღით ადრე ხაბეიშვილმა კეზერაშვილის ტელევიზიის ეთერიდან საჯაროდ გარიცხა. წასულებმა ორკვირიანი ფლეშმობი მოაწყვეს, თან გაიყოლეს ნაცმოძრაობის წევრები საკრებულოებიდან. ასე დარჩა სააკაშვილის პარტია კეზერაშვილის მფლობელობაში, ხოლო სოცხელებმა კი შემოგვინახა უთავო თავმჯდომარის ფოტოები, რომელიც სიმბოლურად სწორედ ნაცმოძრაობის დღევანდელ მდგომარეობას ასახავს.
Ai am drame bis paraleluret, nați muzrobis didi colgis cu eșeu julma cu ela satelit, m-am pelit eli sa erto radicalul scenarii tizhora, dramaturgeps matui sagangebo mini spectacli condat mumza de buli, patara partei bis națilis, nu pire vitat nație bis anascleta bis rolim, polut generalul bizanile bis gamra, le bagam pare bicemo i pargleboda, am pirul trup și drua, gilci tragedia gava ertianot, mati specializația, ovel felsacrel momenci, situații zgamțo aveba, anara prizgam provocații smoțoba iho, Carcoul etapze strategii zvașadze se dați în ordărum, de departe am dețchi amalda, e prosis cladma, e schezera și listroica zgamu ați ruda, habeșus miuț fula. Proiect mama care li s-a hotărât odeba, gama jubis platforma uțodes, nunța srul iar efectul obis gamu, male sfuili marți, cristu etat gada ixa. Cațile bit tu le misie, colecturi nați mădră obis meureci cu psutați, la radicale bis ahali, marketingul ițina de deba se ceamu calibda. Tu s-a acașul izdaci cu pe bar, mocțon, ctauzopt alternativul zalas, mesamet centers, Meniușia bancherebis lelo da gaharebis partia, jer umia, magram umelși cvebia, nica guaramia zda nino lomgjarias potențiuri gundebi, ahlăpăla e subiecti naționalebs emigineba, Hazaradze regimis sarsul sițunebs, gaharia viva medis pacienti sapatim roșii gada cu anasitkos, guaramia zgemo neba secretodebuli ahali managementi arak makofilebs, tunca aiz ritualuri cekwebi, albi da martevi gasa și priekoela, febarum saciru dros, erti koduri sitkus gamokanebit, grecodebuli alternativuri zalebi, radicalta aglumis rigiti gjariskacebi gahtebian. Am cels dramis nominațiași u alternativă dominirem de erti artiste. Mihail Saakashvili, romelic ahrehlem da politicuri da piradi drame bise, ostatura ce e zavebin ertmanetanum, list ostap menderis titulis da im sahura. Nu da amit hot politicuri da gagaxanept rogur clavne Saakashvili, să șem de galak zelept. Masakus tavis tuinis, surgis tuinis, saçmlis mumnelebeli sistemis problemebi. Aks mzime diagnozi, demencia, kronchvebi, herhemlis suetis maltashua, surgis tuinis secola. Aks dauzustebeli demencia, kodi, 03. Kuntebis disfunkcia, anu gatishva. Es gakhlavt, gadaudebeli situacia, gansakutrebit gadaudebeli situacia, egi sheleba gardaitsvalos nebis mier dres. Is kudeba tsikheshi, adamiani kudeba tsikheshi. Es gavigero ekhla am tsutas arari, cheti kidev gadaqvendeli animatsia. Și dar avea să elodebian. Elodebian rasul, cum aș avea de ies. Unde ca de arce scopile prezidente și tot. Real de urlu cu acel ceai de smire, perie gargebeta, unde mi s-a stat dithas, dithasul a dai somos. Mihail Saakashvili, trăs tihești cu deba. Ce e nevoie ca să mergem în Moctau Iarim? Așa s-a zlebeli Adamian izgardat soleba. Nebismir, moment și. Uzna od formă de rosa, ce mă cu deba, te arse bun situația, aris prezidența, mă cu deba, prezident Saakashvili cu deba. Durat cu deba. Ar da gătat cu deba, nu vreau gătat. Orșa batinski guianie. Adamien, are să dâlis pira. Ce mi-a zrit e saris, să viu amedis sa straule. Adamien, domnul, sa moți kiloi cu gușințin, dacă eu ne vădă nu cu deba dredreze, fac dobri luat, clinicam mua bruna, aram polța, ca o saramet, pildapir cartul politicaș. Rogorski jartelobis dramam tavi amutura daitqona amdvili venezueluri seriali dashorda Sandra Rulov sajarot separule auxna Sofoni Jaradzes shvili gauchina Liza Iaskov erdges amtkitselda rokudeboda meore dges romelime partnyors separul sajarot sakutari facebookit uxslida tumtsa am statusebs shemdeg shlida kholme partnyorebis tsvlilebis paraleluradi tsvleboden bisi gamkhmoanebeli molaparaketavebi jishkariani chaladze gubasanikidze tako charkuyani piarkareboda sxvebi isini rigrigobit vardebodnen istori Iazdat în aur de bătut, ucuș xvasa xebi boloseriași ghimiliani sacartrelos ce măcmedma sopo japarizem gai marjuar omeli cer muzeu mavzoleu bisecunis idei tagua maxolda şemde ki regionul iturneti tum tabiți am şekre bebze video dam tavart esit savda agari ghime bătut ne xol merad gand k mila vi se varda e cargat. Ho, uculeli dar ce serial tavari sahe paruli chana cere bis gmiri lobista dam kira bebeli da ex prezident israeluri martoli bizzate murala sania. Roma bate am celsat gai bitzchina da am jertat ghinebis natsvlat saumari ritorica movismenet. Საქართველოს პრეზიდენტმა კი წელსთავი იმით დაგვამახსოვრა, რომ რადიკალურ ოპოზიციაში გადაბარგდა კონსტიტუციის გარანტის ძირითადი საქმიანობა კი კონსტიტუციის დარღვევა გახდა. საგანგაშო ანტისახელმწიფოებრივი სიმპტომები ზურაბიშვილს ჯერ კიდევ ადრეულ გაზაფხულზე საპარლამენტო გამოსვლისას დაუფიქსირდა, როდესაც გვამცნო, რომ ხელისუფლებამ ფერი იცვალა. შემდეგ იყო ეპოქალური 26 მაისის სიტყვა, სადაც მან შოკის მომგვრელი უტაქტობა გამოავლინა და როდესაც მართველმა გუნდმა სრულიად საფუძვლიანად გადაწყვიტა, რომ პრეზიდენტს საგარეო ურთიერთობებში ვეღარ ენდობა
და სალომე ზურაბიშვილმა კონსტიტუციურ თვითნებობას მიჰყო ხელი. უნებართვო ვიზიტების მთელ სერიას, ქვეყნის იმიჯის და ევროინტეგრაციის დამაზიანებელი განცხადებების კასკადი მოჰყვა, სადაც პრეზიდენტი ჩავიდა. ყველგან საქართველო გააკრიტიკეს ხან რუსეთისთვის სანქციების არ დაწესების და ხან დემოკრატიის უკუსვლის გამო. საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დადგენილი კანონდარღვევის შემდეგ იმპიჩმენტისგან ზურაბიშვილი ნაციონალურმა მოძრაობამ გადაარჩინა, აი ამ მომენტიდან პრეზიდენტის და რადიკალების ალიანსი ოფიციალურად გაფორმდა. თუმცა მანამდე იყო არაოფიციალური ფლირტი, რაც ნიკა გვარამიას შეწყალებაში გამოიხატა, მაშინ პოსტფაქტუმ გაირკვა, რომ ეს გადაწყვეტილება ზურაბიშვილს ნაციონალების ევროპარლამენტარ მეგობრებთან წინასწარ ჰქონდა შეთანხმებული. ამ პოლიტიკური ქორწინების დამაგვირგვინებელი აკორდი კი ცნობილი და მრავალჯერ ნათქვამი ფრაზის გაუქმება გახდა. არა და არასოდეს თურმე აღარ ნიშნავს, რომ პრეზიდენტი სააკაშვილს არ შეიწყალებს. 2024 მაღალი ალბათობით ვალების დაბრუნების წელი გახდება და ჩვენც გავიგებთ, მზად არის თუ არა სალომე ზურაბიშვილი სისხლიანი რეჟიმის პოლიტიკური ტვირთი გადაიბაროს. ამ წლის მთავარი პოლიტიკური მიღწევა ნამდვილად კანდიდატის სტატუსია, რომლის მისაღებადაც აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება ერთობლივად მუშაობდა. ყოველთვიურად ათობით ვიზიტი ევროპაში, შეცვლილი ასობით კანონი, რომელიც ეხებოდა ადამიანის უფლებებს, დანაშაულთა ბრძოლას, ანტიკორუფციულ ღონისძიებებს, საარჩევნო რეფორმას, ახალ სახალხო დამცველის არჩევას და არაერთ მნიშვნელოვან სფეროს. მიღებული დამსახურებული შედეგი კი დიდხანს დარჩება ისტორიას, ერთის მხრივ როგორც ხალხისა და ხელისუფლების ერთობლივი მონდომების, ხოლო მეორეს მხრივ ოპოზიციის დესტრუქციის სიმბოლო. წელი მხოლოდ ევროპულ ფრონტზე არ ყოფილა მნიშვნელოვანი, პირველად ქვეყნის ისტორიაში გაფორმდა სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან, ქვეყნის შიგნით კი გახორციელდა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი ჯანდაცვის, ეკონომიკის თუ ინფრასტრუქტურის მიმართულებით, მათ შორის გაიხსნა რიკოთის ახალი გზა. წინ ახალი გამოწვევებია ევროკავშირის 9 რეკომენდაცია, რომელზეც მუშაობა ხელისუფლებამ უკვე დაიწყო. ახლა კი სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და სწორედ ის შეაჯამებს აი რთულ და საინტერესო პოლიტიკურ წელიწად. ძალიან ბევრი მოვლენით დატვირთულ, ძალიან ბევრი წინააღმდეგობით სავსეს და ახლა და მოვლენების ეპიცენტრი, რა თქმა უნდა, იყო საკანონმდებლო ორგანო, სადაც იღებდნენ როგორც კანონებს, ასევე განიხილებოდა ყველაზე ხმაურიანად ყველა მოვლენა. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად. მთავარი მოვლენა, მთავარი გამარჯვება მთელი ქვეყნის, არა მხოლოდ წლის, ალბათ 10 წლეულების უახლესი ისტორიის, ეს არის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოპოვება და ახლა სწორედ ის დროა ზუსტად განმარტოთ, რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის, რა შესაძლებლობას იძლევა ჩვენი მომავალი თაობებისთვის. დედემალობა მოწვევისთვის, მიმოსალმები დანამაღურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ხო წლის კულმინაცია და არა მარტო წლის, ჩვენ გამოვერეთ რთული სამი წელი, ასე ვიტყოდ, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უამრავი სირთული დაბრკოლებით იყო სავსე ეს სამი წელი, თუმცა საბოლოო ჯამში ყველა ეტაპზე და ყველა მიმართულებით ჩვენ მოახერხეთ წარმატების მიღწევა, თავიდან მოახერხეთ ქვეყნის დამშვიდება, მეგრის უდებლი პოლიტიკური კრიზისის დაძლევა, პოლიტიკური ვითარების დასტაბილურება, მოახერხეთ მშვიდობის შენარჩუნება ამ ქვეყანაში, გვაქვს უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა ამ სამი წლის განმავლობაში და საბოლოო კულმინაცია იყო კანდიდატის სტატუსის მიღება, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადი. ეს განაცხადი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მხარად ვადგავართ ევროინტეგრაციის გზას. ეს არის დაწყებული გზის გაგრძელება. ხო, ჩვენი ხელისუფლების პირობებში ჩვენ მქონდა ყველა ხელშესახები მიღწევა, ეს იყო ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ვიზა ლიბერალიზაცია და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ლოგიკური გაგრძელება ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ამ კუთხით იყო ბუნებრივი კანდიდატის სტატუსის მიღება. ეს იყო ხალხის გამარჯვება, ასე ვიტყოდი. ხალხმა გამოავლინა უპრეცედენტო სიბრძნე გამოცდილება ყველაფერი, რამაც საბოლოო ჯამში მოქცა ამ წარმატების მიღწევის შესაძლებლობა. მოვლენების ორი ეპიცენტრი შეგვიძლია ვთქვათ, ერთი იყო თბილისი და საკანონმდებლო ორგანო, მეორე იყო ბრიუსელი. და როდესაც ჩვენ ვისმენთ ხოლმე განცხადებებს წლის განმავლობაში, მათ შორის თქვენი ოპონენტების მომხრე ევროპარლამენტარებისგან, ცალკეული პირებისგან, რომლებიც აკეთებდნენ სხვადასხვა განცხადებებს ქვეყნის საწინააღმდეგოს და ასევე ეს ადამიანები ღიადაც საჯაროდაც ეთერშიც არ ერიდებოდნენ ამის თქმას, მათ შორის გულისხმობ ოპოზიციას, ხო? და რა იყო ის სურპრიზები, რომელიც ოცნებას ხვდებოდა, როდესაც ბრიუსელში მაგალითად ჩადიოდა საპარლამენტო დელეგაცია, ჩადიოდა პრემიერი ან სხვა ადამიანები და რას აკეთებდნენ იქ თქვენი ოპონენტები? აი თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ ისეთი ფაქტები, რომელიც მაგალითად შეიძლება შოკის მომგვრელი არ იყო თქვენთვის, მაგრამ მინიმუმ გაგიკვირდათ. Ну, реально, ყოველ ჯერზე, როდესაც ოპოზიციის არომადგილები, მათ შორის სალომე ზურაბიშვილი, ჩადიოდნენ ევროპის დედაქალაქებში,
რთულდებოდა უფრო მეტად ის პროცესი, რაც დაკავშირებული იყო კანდიდატის სტატუსის მიღებასთან და მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივი ახსნა. ისინი იქაც ლაბარაკობდნენ იგივეს, რაც ლაბარაკობდნენ ქვეყნის შიგნით. Გარეთ ხო ვერ წახვალ და სხვა რამის ხო ვერ ლაბარაკებ. ჯერ მარტო ის ადამიანები იმასაც უსმენენ, რასაც ოპოზიცია საუბრობს ქვეყნის შიგნით. რასაც ლაბარაკობდნენ ქვეყნის შიგნით, იგივეს ლაბარაკობდნენ ქვეყნის გარეთ. ამბობდნენ, რომ ქვეყანა არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Ну, ყველა მიმართულებით აგრედიგებდნენ ქვეყანას ხელისუფლებას და შემდეგ. ასეთ პირობებში მათი მთელი საქმიანობა იყო მიმართული იქითკენ, რომ ქვეყანას არ მიეღო კანდიდატის სტატუსი. გათვლა იყო უმარტივესი. Ar იღებს სტატუსს, ამანა გამოიწვევს ხალხის ხელვარება და ხელვარების ფონზე კიდევ ერთხელ უნდა ცადო რევოლუციის მოწყობა. Თუმცა ნუ ამის პერსპექტივა არც იყო თეორიულად რო წარმოვიდგინოთ ჩვენ შემთხვევა რომ არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, მაინც არ ქონდათ რევოლუციის მოწყობის არავითარი შანსი. Ნუ საბოლოო ჯამში ყველაფერი დაგვერგვინა ძალიან კარგად ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის და ყველა მიმართულებით ქონდა წარმატება და კიდევ ერთხელ ვეთქვი რომ ეს ხო კულმინაცია, ანუ კანდიდატის სტატუსის მიღება იყო ამ პროცესების ძალიან დადებითი კულმინაცია. Ამ გადასახედიდან, აი თქვენი შეფასებით, რამგანა პირობა ეს დადებითი შედეგი იყო? დეზინფორმაციის მძლავრი კამპანია იყო ოპოზიციის მხრიდან, დიდი ფული დაიხარჯა ლობისტებში, ხო? დასავლეთში იყვნენ ძალები, ვისაც სურვილი ჰქონდა, რომ საქართველო მეორეჯერ დაჩაგრულიყო და ეს უსამართლო გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ განმეორებულიყო. აი რამ შეცვალა ის სცენარი, რომელიც ახლაც ახსენეთ, რომ დესტაბილიზაციო ნამომხდარი იყო? ჩვენ სწორად ვიმოქმედეთ, რა სწავარია ვაჩვენეთ ღირსება. Და ეს ხო გადამწყვეტი? Politicul თვალსაზრისით, თქვენ გახსოვთ იყო უამრავი უსამართლობა, სამი სხვადასხვა რეზოლუცია მიიღეს ევროპარლამენტში, აბსოლუტურად უსამართლო, სადაც ეწერა რომ დამნაშავეები უნდა გათავისუფლდნენ, ბიზნესმენები უნდა დაისაჯოს, ნუ ამ ხარისხის უსამართლობაზეა საუბარი. ხო, ერთი, მეორე, მესამე რეზოლუცია თანდათანობით იზრდებოდა ხმის მიცემის მაჩვენებელიც, ხო, ჯერ იყო თვალსაზრისით 300, მერე 350, მერე 450. Ну, ამ მასშტაბის უსამართლობასთან ქონდა ჩვენ საქმე. Საბოლოო ჯამში ჩვენ ვაჩვენეთ ღირსეული დამოკიდებულება საკითხისადმი და ბოლომდე დავიცავით სამართლიანობა და სიმართლე. Და ამ პრინციპულობამ გამოიღო თავისი შედეგი. Და კიდევ ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, საზოგადოებამ გაიგო ყველაფერთან დაკავშირებით სიმართლე. Რა თქმა უნდა, მარტივი არ იყო ჩვენი მხრიდან სიმართლის ლაპარაკი იგივე რეზოლუციებთან დაკავშირებით, ხო? გამოდის 400 ევროპარლამენტარი და რაღაცას ამბობს, რაც არ უნდა უსამართლობა იყოს, რა თქმა უნდა, იქ ოპონირება რთულია და შეიძლება საზოგადოებაც თავიდან ამ ოპონირებას ცოტა სხვანაირად აღიქვა, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს მე მგონი ყველამ დაინახა, რომ ეს ოპონირება ჩვენი მხრიდან ევროპარლამენტის გაგრიდიგება, ევროპარლამენტარების გაგრიდიგება, იმ უსამართლობის გაგრიდიგება, რომელიც იქიდან მოდიოდა, საბოლოო ჯამში ემსახურებოდა ერთ თავარ მიზანს კანდიდატის სტატუსის მიღებას. სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ უსამართლობას უპირისპირდებით ჩვენს მყარ პოზიციას და ვავლენდით პრინციპულობას ყველა ეტაპზე, სწორედ ამან მოიტანა საბოლოო ჯამში ის წარმატება, რაც მიიღო ჩვენმა ქვეყანამ. და გარდა ამისა, საზოგადოებაც იგებდა ჩვენგან სიმართლეს და პრინციპში საზოგადოება იყო უფრო მეტად გაძლიერებული იმ პოზიციებში, რომელიც იყო დასაცავი ქვეყნისთვის, დასაცავი. ამას ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ხალხის ძალამ. დღეს ეს უნდა ითქვას თავიდან. ჩვენ გუნდში ძალიან ბევრი სკეპტიკურად უყურებდა, ჩვენც ჰქონდა ეს სკეპტიკური დამოკიდებულება მათ პოზიციას, თუმცა საბოლოო ჯამში ამ ადამიანებმა საზოგადოებას უთხრეს სიმართლე. ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით, ნუ თავის როზე ამაზე კომენტარის გაკეთებაც გვიჭირდა, მაგრამ ერთ რამ შეიძლება ითქვას, რომ წერილები ქვეყნდებოდა ხშირად მათი მხრიდან. რაც იყო იმ წერილებში ნათქვამი, თითეული წინადადება იყო სიმართლე. Უფრო ჩვენ ამაზე გვიჭირდა მაშინ საუბარი, თუმცა ნუ დღეს განსხვავებული ვითარება, ერთი კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, გარკვეული ადამიანები, რომლებიც ღიად იყვნენ ჩართული ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ გარკვეულ პროცესებში აღარ არიან დღეს საქართველოში. მათ შორის ელჩებს გულისხმობ. მათ შორის დიპლომატებსაც გულისხმობ, რომლებიც ქვეყანაში იყვნენ. დღეს რადიკალურად არის შეცვლილი ვითარება ყველა მიმართულებით, ამიტომ უფრო თამამად შეგვიძლია ვისაუბროთ იმ წარსულზე, რომელიც გამოვიარეთ, რომელიც იყო რთული, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა სირთულე გადავლახეთ და ახლა წარსულში უფრო მარტივად შეიძლება საუბარი ამ თემებზე. აი, როდესაც საუბრობთ ელჩების ჩართულობაზე, თუ შეგიძლიათ დააკონკრეტოთ, რა ტიპის აქტივობები იყო მათი მხრიდან და ანუ რა ხდებოდა კულისებში? Ну, პრინციპში არა მარტო კულისებში, საჯაროდ ხდებოდა რეალურად ყველაფერი. შეგახსენებთ, რა ხდებოდა 2021 წელს.
opoziția s-a arcunda, rauitari pacti, arcionibis cacalbe bișesaheb, pirikti gidavam kicetrom, atcacalbe satas maciunebeli, escobarel, rumisatul ședegebi, dau balansebe, profesorate zedmeto bebze condat, albi monacem bideșem, de colaper davam kicet. Anu ce ne-am crezut, davam kicetar, de sa aset pirobe și opoziția sabota sucodeb, crizis. E s-a arisat cum unda, usamartloba, esco, arasori. Ce nu mogu zice aset pirobe și absolut rata arasor mola berge și șesla, rațico izuleba, ream schrame de aprilie și tahabis, helmuțera da eșem, de gam gola prișii cu un chartuli, congratuli, adamiane pe uțhole, birat scuzalian, samțuharot, gresa svitare, baradegalurat, ares, șesfuli. Da, mogu iane bit, ca sot, rabrat se bit, ari marteboda, igi ve ga ih senet, cu un șesala și sa ca șutan, da ga și rebit, procesebi, da ga sot mașin, rogurzari marte, scola peri, maciori ste marșebi. Წარმოდგინეთ, ანუ დემარშები იმართებოდა ამ საკითხთან დაკავშირებით, ნუ სრული ფარსი იყო, სპექტაკლი იყო და სამწუხაროდ ამ სპექტაკლებში ახერხებდნენ ვიღაცები, მათ შორის დიპლომატების ჩართვას. ეს ყველაფერი არის რადიკალურად შეცვლილი, ეს არის ცუდი წარსული, რომელიც შეგვიძლია გავიხსენოთ, მაგრამ ნუ წარსულს უნდა ჩავაბაროთ. Ჩვენ გვაქვს ყველანაირი პერსპექტივა იმისა, რომ სამაულოდ სრულად განსხვავებულად წარიმართოს პროცესები. Დამოკიდებულები არის შეცვლილი. Თავარი ჩვენ ამას გავაფრთხილდეთ და ბოლომდე ასე გავყვეთ სამაულოდ ქვეყნის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ შეიცვალა ეს მიდგომები და დამოკიდებულებები, რა იგულისხმება და მომავალში რა გველოდება. კანდიდატის სტატუსი რას ცვლის შიდა პოლიტიკაში, განსაკუთრებით ცვლის თუ არა ეს იმ გეგმას, რომელიც არსებობდა ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწყობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ როდესაც ხალხის ძალაზე ლაპარაკობთ, ხალხის ძალის ახალი წერილები და განცხადებები სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ ახლა გეგმები უკავშირდება მოლაპარაკებების გახსნას წევრობას Nu, ჩვენ ვაცხადებდით, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება ჩვენი ქვეყნისთვის შეამცირებდა ქვეყანაში პოლარიზაციის ხარისხს და ეს რეალურად ასე არის, ასე იქნება. Რეალურად ორი წლის განმავლობაში, თითქმის ორი წლის განმავლობაში ამ თემას რადიკალური ოპოზიცია იყენებდა პოლარიზაციის ხელოვნურად გაღვივებისთვის. Ეს ხო მთავარი ინსტრუმენტი მათ ხელში, მთელი პოლიტიკური დისკუსია იყო აგებული კანდიდატის სტატუსზე. Არაფერი არც ეკონომიკა, არც სოციალური საკითხები, არც ინფრასტრუქტურა, არაფერი არ აინტერესებდა საერთოდ. Იყო მთავარი თემა კანდიდატის სტატუსი, რომელსაც იყენებდნენ ერთადერთი მიზნით. Ეს იყო რამენერად პოლარიზაციის გაღვივება ქვეყანაში. დღეს ეს ინსტრუმენტი, რომელსაც ორი წელი იყენებდნენ, გამოიცალა თხელიდან და პირიქით, ბუმერანგივით უკან დაუბრუნდათ ეს ინსტრუმენტი, რომელიც მათ მხრიდან იყო იარაღად მოაზრებული. Სახელმწიფო წინააღმდეგ და ხელისუფლების წინააღმდეგ. Შესაბამისად, საარჩევნო პროცესები იქნება უფრო მშვიდ გარემოში წარმართული, ვიდრე შეიძლება ყოფილიყო სხვა ვითარებაში, კანდიდატის სტატუსის არ მონიჭების პირობებში. Ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო კანდიდატის სტატუსის მინიჭება ჩვენი ქვეყნისთვის. Ამ კუთხითაც იყო ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი. Მაგრამ იქნება კი ეს გარდამტეხი წერტილი, რატო კითხულობ? Თქვენი ოპონენტების რიტორიკა შეგვიძლია გავყოთ ორ ეტაპად, ორ ნაწილად. Ერთი, როდესაც ისინი ამტკიცებდნენ, რომ სტატუსი არ იქნება, და მეორე, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ სტატუსი კი გვაქვს, მაგრამ ჩვენ შანსი არ გვაქვს ევროკავშირის წევრობის, სანამ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება. Ამ შემთხვევაში, ანუ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც შეერათ, რომლებიც არიან ოპოზიციის ამორჩეველი, ხო, რამე შეცვლის სტატუსის მიღება? Მათთვის ხა არც არ შეცვლის, უბრალოდ მათი დასუსტება გამოიწვია საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსის მინიჭებამ ჩვენი ქვეყნისთვის. Ეს არის რეალური ვითარება. Ანუ პოლარიზაციას იწვევს ხოლმე რა მოცემულობა. Როდესაც რადიკალური ოპოზიცია ძლიერდება, მათ შორის ძლიერდება ასეთ ინსტრუმენტებით, ამ შემთხვევაში პოლარიზაციის ხარისხი იზრდება ხოლმე. დღეს იმდენად დასუსტებულია ეს რადიკალური ოპოზიცია, ხედავთ რა ვითარება რადიკალურ ოპოზიციაში, რომ ეს ბუნებრივად დადებითად დაისახება პოლარიზაციის ხარისხს, ხო, დაწეულია პოლარიზაციის ხარისხი. ეს არის დღევანდელი მოცემულობა. Ну, ამ ვითარებაში წარიმართება წინასაარჩევნო პროცესი. Და ნუ შესაბამისად, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსის მიღება კიდევ ერთხელ გამიმრავლებს დადებითად აისახება საბოლოო ჯამში, მათ შორის წინასაარჩევნო გარემოსა, რომელიც გვექნება ჩვენ საპარლამენტო არჩევნების წინ. მაგრამ ხომ არ მივიღებთ სიტუაციას, როდესაც იქნება ანალოგიური ბრძოლა, პოლიტიკური ოპონირება, როგორიც ჰქონდა გასულ წელს? Უბრალოდ საბაბი არა კანდიდატის სტატუსი იქნება, არამედ მოლაპარაკებების გახსნა წევრობაზე. Ეს უკვე ძალიან სუსტი ინსტრუმენტია. Თეორიულად ყველაფერი შეიძლება, მაგრამ კანდიდატის სტატუსისგან განსხვავებით, რომელიც იყო ერთგვარი რაც გარდამტეხი მომენტი, ხო, მოლაპარაკების გახსნის საკითხის გამოყენება რევოლუციური მიზნებისთვის არის უბრალოდ უკიდურესად რთული.
შესამისა და ამით პოლარიზაციას აღარ გააღვივებენ. Რა შეხება გაძევრიანებას მოლაბარგების გახსნას და ეს შემდეგ, ჩვენ ვიცით როგორია საერთაშორისო პრაქტიკა, ხომ? დღეს ყველაზე წინ წაზეული ევროინტეგრაციის კუთხით კანდიდატი ქვეყნებიდან არის ორი სახელმწიფო, ეს არის სერბეთი და მონტენეგრო. Da, nu da, chlubi, tormei, tot cum e zelia, ma tot cum e gheboli, ca inda de status, da, ger ușor, argani, chileba, tari, chima, ti, ca ce vrei, ne bisi, nu s-ar istrăma de li practica. Ma gram, ce n-am ismi uhedat, da, mai spui croptrom, uprost rapa ce guzlia, ca uhedat, e rogaș, e ris, ce vrei, coegana, ca un dinar în progresi, da, nu merge să acționez coegana. Ce n-ar fi absolut durat moținaue, tel sam region, și da, cargul este hot holod Ucraina asta, Moldovas, და არც მხოლოდ ბოსნიას, აქ გულისხმობთ მათ შორის სერბეთს, მონტენეგროს, ბალკანეთის სივრცის სახელმწიფოებს, ყველა სახელმწიფოსთან მიმართებით ჩვენი ქვეყანა არის ბევრად უფრო წინ წასული, ყველა მიმართულებით, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, ეკონომიკური პოლიტიკა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ასოცირების დღის ეს რიგს, ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ უახლოეს წლებში დასრულდეს საბოლოო ჯამში ჰარმონიზაცია. ჩვენ ფიქრობთ, რომ სადღაც 4-5 წელიწადში იქნებით საათები ისათვის, რომ ქვეყანა გაძევრიანდეს, დანარჩენი არის უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილების საკითხი. Და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება დაახლოებით თარიღით ითქვა არის 2030 წელი, როცა ევროკავშირი გეგმავს, რომ უკვე ახალი წევრები ყავდეს. Ანუ ამ დროში თქვენ ვარაუდობთ, რომ ქვეყანა შეძლებს იმ ნაბიჯების გადადგმას, რაც წევრობისთვის არის საჭირო? Არა, მარტო ფიქრობ, პირობა შეგვიძლია დავდოთ, რომ 2030 წლისთვის საქართველო იქნება თავიდან ბოლომდე მზად იმისათვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Ჰარმონიზაციის კუთხით, დემოკრატიის მდგომარეობით, ეკონომიკის მდგომარეობით და ასე შემდეგ. Იგივე ეკონომიკა რო ავიღოთ, ხო, და შევადაროთ საქართველო, მოლდოვას, მარტო ამ ორ წელიწადში წელსა შარშან 8 მილიარდით გავზარდეთ ეკონომიკებს შორის სხვაობა მოლდოვასთან. ეს ნიშნავს იმას, რომ 8 მილიარდით წინ წავედით ჩვენ მოლდოვასთან შედარებით ევროინტეგრაციის გზაზე. Საბოლოო ჯამში, როცა დადგება დღის ეს რიგში გაწევრიანების საკითხი, მთავარი კრიტერიუმი იქნება მაინც ეკონომიკა. Არასწორად წარმოაჩენენ ამ ყველაფერსაც, რომ ამბობენ, რომ ჯერ უნდა გახდე ევროკავშირის წევრი ქვეყანა და მერე გიჩნდება შანსი, რომ ეკონომიკა გაუმჯობესდეს. ნამდვილეში პირიქით არის ყველაფერი, ჯერ უნდა გაზარდო მინიმალურ ევროპულ დონეზე ეკონომიკა, რომ გახდე ევროკავშირის წევრი. Და ჩვენ ამ კუთხით ვართ ბევრად უფრო წინ, ვიდრე უკრაინა, მოლდოვა და გვაქვს პერსპექტივა, რომ საშუალოდან ასე ვთქვათ პერსპექტივაში გვაქვს იმის საშუალება, რომ დავეციოთ იმ ქვეყნებს, რომლებიც დღეს არიან ევროკავშირის წევრები, ნუ საუბარი რა თქმა უნდა ყველაზე დაბალ რგოლზე ეკონომიკური განვითარების კუთხით. მომავალი წლის დავალება არის 9 რეკომენდაციის შესრულება. აქ სამოქმედო გეგმა არსებობს, რომელსაც ოპოზიცია უსუსტეს უწოდებს, იწუნებენ ხაზგასმით. როგორ პროცესელოდებით, იქნება თუ არა ეს პროცესი ინკლუზიური, რაც არის ერთ-ერთი მოთხოვნა და იმ წარსულ შეცდომას გაიმეორებს, ანუ მეორეჯერ შევა ოპოზიცია ამ მდინარეში, რომ ისევ წაგებული თამაში დაღმოჩნდეს? Ну, наход реалурад ту шехедав თქვენ 9 პუნქტიან გეგმას და უბრალოდ იმ 9 პრიორიტეტს, რომელიც წარმოადგენა ევროკავშირმა და მას შეადარებთ 12 პუნქტიან გეგმას, რომელიც წარმოგვიდგინეს თავის დროზე 2 წლის წინ, რეალურად მოცულობით არის დაახლოებით იმის მეათედი, რაც იყო 12 პუნქტიან. Ანუ 9 პუნქტიანი მოცულობით ამჯერ ნაკლებია. Შესაბამისად ამ ამოცანის შესრულება არის პირველად უფრო მარტივი. ანუ ნაკლებ ძალისხმევას მოითხოვს, ნაკლებ დროს მოითხოვს და ამ შემდეგ არსებობს სამოქმედო გეგმა, სადაც დეტალურად არის გაწერილი თითოეული ნაბიჯი, რომელიც უკავშირდება 9 პრიორიტეტის შესრულებას. ჩვენ 12 პრიორიტეტის მაგალითზე უკვე დავამტკიცეთ, რომ ერთი რომ გვაქვს ნება, მეორე რომ გვაქვს რესურსი, სათანადოდ შევასრულოთ ეს პრიორიტეტები, რომლებსაც წარმოგვიდგენს ევროკავშირი, ასევე გავყვებით რა თქმა უნდა იმ 9 პრიორიტეტს. Რაც შეეხება ოპოზიციის მონაწილეობას, ну მათი გადასაწყვეტია. Ჩვენ როგორც წინა შემთხვევაში ახლაც შეგვიძლია ერთპარტიულად უზრუნველყოთ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულება, შეგვიძლია მარტო ვიმუშაოთ ოპოზიციის გარეშე, თუ ჩაერთვებიან, ნუ ეს არის მათ. Მაგრამ ამ 9 პრიორიტეტს თან ერთვის საარჩევნო წელი, რომელიც გამოირჩევა ერთგვარი თავისებურებით, რომ ერთის მხრივ არის ნაცმოძრაობა, რომელიც კეზერაშვილის მართველობაშია და პარალელურად სააკაშვილი ცდილობს, რომ რაღაცნაირად საკუთარი ადგილი იპოვოს ამ პარტიის წიაღში და მეორის მხრივ არიან
წვრილ-წვრილი პარტიები, რომლებიც ცდილობენ ალტერნატიული ცენტრის იდეა შექმნან, მაგალითად მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ ის გარშემო უნდა გაერთიანდნენ ყველა სხვა პარტია, მათ შორის გახარია და სხვები. მოკლედ კონფიგურაცია თქვენ ციცით და მაყურებელმაც, ხო? საბოლოოებში როგორ განვითარდება ეს მოვლენები? თქვენი ოპონენტები არა მხოლოდ არჩევნების მოგებას გეგმავენ, არამედ ქართველ ხალხს პირდებიან, რომ სამ წელიწადში შეიძლება ევროკავშირის წევრებიც გავხდეთ. როგორ ფიქრობთ ამ ველზე, რა განვითარებას უნდა ელოდოს ამ მრჩეველი, რომელიც ახლა დღეს ამ ფაქტებს უყურებს და უსმენს? ჩვენ მუდმივად ვამოწმებთ რეიტინგებს, მათ შორის ბოლო კვლევა ჩავატარეთ მას შემდეგ, რაც ქვეყანა მიიღო კანდიდატის სტატუსი და ზრდა დაფიქსირდა ბოლო კვლევასთან შედარებით დეკემბრის ბოლოს. და ჩვენი მონაცემები არის დღეს უპრეცედენტო, ანუ ასეთი მაღალი რეიტინგი არ ქონია არასდროს 2012 წლიდან მოყოლებული. ეს არის ერთი ჩვენი შეგიძლიათ 60%-ამდე არის ასული ალოკაციით, ეგრეთ წოდებული ალოკაცია ჩვენი მონაცემები. რაც შეეხება ნაცმოძრაობას, 20%-ზე ქვემოთ არის პარტია და რაც შეეხება სხვა პარტიებს, ისინი ვერ ნახავენ ბარიერს. ანუ ეს არის დღევანდელი ამოცემულობა. დღეს რო საპარლამენტო არჩევნები იყოს, ორი პარტია ექნება პარლამენტში, გარანტირებულად ორი პარტია შევა მხოლოდ პარლამენტში. რაც საბოლოო ჯამში არსებითაც რაც არცვლის, მესამე პარტია რო შევიდეს, მაინც ორი პარტია ექნება პარლამენტში, იმიტომ რომ რა განსხვავება ხა გლელო შევა თუ გირჩი თუ რომელიმე სხვა, ისიც არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. ხო, თქვენ გახსოვთ, რვა პარტია შევიდა რეალურად პარლამენტში წინა არჩევნების შემდეგ. ნუ იქ იყო ერთ-ერთი გირჩი და იყო მოქალაქეები, ნუ ჯამში 6 დეპუტატი, იყვნენ ევროპელი სოციალისტები კიდე 4 დეპუტატი, ნუ 10 გას დაარჩენი იყო ერთი პარტია. ყველა ერთად, ნაცმოძრაობა, ვაშაძე, ლელო, რა ვიცი, აბსოლუტურად ყველა გახარია, ყველა ერთად იყო კოლექტიური ნაცმოძრაობა. არავითარი განსხვავება მათ შორის არ იყო. ასეც და ისეც, სულო თეორიულად მესამე სუბიექტი შევიდეს, ესეც იქნება, რა თქმა უნდა, ამ მეორე პარტიის გაგზელება. ოპოზიციის ამ ნაწილმა ვერ ისწავლა გაკვეთილიდან გამომდინარე და ვერ მიიღებენ ისეთ გადაწყვეტილებას, რომ გაემიჯნონ ეს ბოლომდე რა ნაცმოძრაობას. ხო, მე მგონი უბრალოდ სწავლის რესურსი არ აქვს. ამას შეიძლება, რა ვიცი, ინტელექტი, გამოცდილება, რაღაცეები. Ну, ფაქტია რომ ვერ სწავლობენ, ხო, ჯერ რომ შეხედავთ მათ შორის მათ პიარს, მათ პოლიტიკურ ნაბიჯებს, ხო, აღვიღოთ იგივე ნაცმოძრაობა რასაკეთებს. ხაბეიშვილი ყავთ, რა უნდა ესწავლოთ. ხაბეიშვილი ყავთ, საკუთარ თავჯდომარედ გეზერაშვილი ყავთ, ლიდერად, ხო? Ну, ფაქტია რომ ვერაფერი ვერ ისწავლეს, ვერც საკუთარი დანაშაულებიდან, ვერც საკუთარი შეცდომებიდან, ვერაფრიდან ვერ ისწავლეს. ვერაფერი გვეხება ხაზარაძეს. Ну, აშკარად ვერ სწავლობს ეს კაცი და არც აქვს სწავლის რესურსი. Ну, გახარია და ეს შემდეგ. Ну, არც ერთს არ აქვს არაფრის სწავლის რესურსი. სხვადასხვა მიზეზის გამო, ერთი რომ ერთი ინტელექტის თემაც არის და მეორე არის ის, რომ ზედმეტად არიან დამძიმებული საკუთარი წარსული ცოდვებით. და ამ სიმძიმის ფონზე რაღაცების სწავლა არის ცოტა უფრო რთული მათთვის. აი ამ უიმედო სიტუაციის მიუხედავად, რომელიც ახლა არის ოპოზიციაში, მაინც ისინი მუშაობენ გარკვეულ გადარჩენის ფორმულაზე, შეიძლება ითქვას, რაზეც თქვენც გისაუბრიათ, ეს არის, რომ თავად ნაცმოძრაობა, ანუ ფორმალურად ეს ორგანიზაცია უნდა შესუსტდეს იმისთვის, რომ გაძლიერდნენ სხვები. აი ეს რა სტრატეგია და რამდენ შეიძლება მას პერსპექტივა ჰქონდეს? ხო, ნუ მე მაგათაც ხანერად ვერ ახსნი და ვერც საზოგადოება მეგონი ვერ ხსნის ხაბიშვილის თავმჯდომარეობას. როცა იცი რომ არის ადამიანი აბსოლუტურად ოდიოზური, კომიკური და მას ნიშნავ პარტიის თავმჯდომარედ, იქ ეზერაშვილი ყავს წინაპლანზე, რომელიც უამრავ დანაშ ყველა მისის ხრო ის რო კრიმინალია თავისი ბოლო დანაშაულებით, რომელიც ევროპელ პენსიონერებს უკავშირდება და მანამდე ბიზნეს რეგეტი, ჯარის ძარცვა და ნუ კორუფცია და უბედურება, ხო? როდესაც ასეთი სახეები ყავს წინა პლანზე, ნუ აშკარად ჩანს, რომ რაღაც სხვა გეგმაა და ამ გეგმების უკან ვიღაცები დგანან, ხო? რასაც ჩვენ უწოდებთ გლობალური რომის პარტიას. და ნუ ეს ტენდენცია იგვეთება, ეს რაღაც თითქოს გეგმა, რომ ცოტა ქვევით უნდა ჩავიდეს ნაცმოძრაობა, ნუ ბარიერს მაინც გადალახავს, ეს არის გათვლა და თუ ქვევით ჩავა 10% ამ შემთხვევაში ეს ეგრეთ წოდებული მესამე სუბიექტი მოახერხებს ბარიერის გადალახვას, სინამდვილეში ეს მესამე სუბიექტიც იქნება რა თქმა უნდა ნაცმოძრაობის გაგრძელება. გვარებს ჩამოთვლი და დანარჩენზე საზოგადოება იმშელებს, ხო? ეს არის ხაზარაძე. ახლა როგორ შეიძლება თავის როზე იყოს ეს გეგმა, რომ მაგალითად ევრონაციები თუ რა ქვია, ევროპული საქართველო წარმოიჩინოთ
Aranac Mocraoba. Rogor Sheleba, Bokeria, Ancheia Berashvili, anu vigatsa, Sergi Gabanidze, tsarmoachino Aranac Mocraoba. Tomara vigatsebs, vins gegmavda am qolapers. Pirdabere, scăzut ego business regeti, chartule, autoselebeli cuvara, ero ministri copili cuva, na parlamentis cevre. Ho pirdabere business regeti, ho chartule, atsmozra obastan, ertat. Congratulii business bi miigo, sahemci pos charevit, atsmozra obis xeli suplebis charevit. Ho no aseti ramdeneme, psculi business iarse obs, maciori sarazceleba, saubari. No pirdabere ego daga obsirebuli, ho. Nu, Rachova Gaharias. Gaharias a fost otr municipal de ce, șecnul coaliția națională. Acum, dam tarobul ia colaperi. Rața coaliția ședihar națională, vii că pirda bire sare, simis aghiareba, rața că harta politicului a scăzut. Acum, Gaharias, husru sa a cașuli sapatim roșigat, dar e scoma, asbiarul drugia. Coaliția ca șecnul otr municipal de ce. Andes Honiș s-a usurat, igiver, copil, uitare, palame, ce a fost șeful unei coaliții, s-a răgat scoeba. And coaliția cu șeful unei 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 Rogor Sheleba Lomjaria, vigatsam, tsarmoidginos ara natsmozraoba dan Melia da shemdeg, kho? Nu erti jgupia, es qolapeli aris kolektivuri natsmozraoba, zalyan rtuli, sazgvadoba imdenad momtsipebuli da gamostilia, rom zalyan rtulia aseti produkti, rogorc aris es ertoba, kho? Khazaradze Melia, Gakharia, Lomjaria, Zurabishvili. Gaqido, miqido, am sazgvadobas, kartul sazgvadobas, shen rogorc ara natsmozraoba. Magram tu es gegma ari mushaobs da damoukideblat ma chansi ar eknebat rom barieri gadalakhon, ese gi alternativa aris rom erti sia shedges natsionaluri mozraobis sakhelit da ase gavidnen parlamentshi. Degat sheileba, ravts es mati sakmia. Printsipshi es kargi ikneba, imtoro isidats natsmozraoba khirseulat ravts khirseba sada aukt, mara gamodi da daerkvi ratskhar. Imis magiurat rata cei mai imuno sa zgadoeba. Sco, coaliția se cunoaște, așa, nimeni ca Harias Kulisobam și Tchoași. Ați mă zrobă asta nerta, dar tani mai imuno rovi tom, se năcuia. Arhar, ma tani nerta, trebuie nerat coaliția ca se cunoaște. Salubi zura bișul tanda ca ușire bit bine, că e tchotori, se acet herse, sa pe roli se aga și ulișe tchaleba, dar pe ore ca video stora prezidenti zura bișul pe da pe arce nu și chartuas, aghiat gulisobta, rasa sunda, mohoșe sa vim procedura, mi se cade de gomada și șemdec. Rogor picrim trapa, suhebi, ca tam githopse. Turacce, ha, sa balam tu arcenu și mi-s chartva sesarari, gamurit, huli, pirikt, este taur gegma, rats, mușau deba, mati patrone bishulida, nesari, soret, salmi zura bishulis, chartva, am subiecte pe nertat, sa balam tu arcenu și. Am isat vis augustul, septembrie, șeleba gadat că si tanam de obidan, da, birda birda chartva, sa balam tu arcenu și. Nu bers ar prisar gargav, si se atscat, si le spolum de misiplium, si le bisvadan, urtuezia, saubari. Când atgeba, chartuba, sabalam do arcenu. Nu, broad acat virtulian. Când gasot, ramiigas, gaharias, kada genebit. Vera pentru ramiigas, ho sablo jamshe, pirikt resursi da gargas. Nu acat zurabishul is kada genebit. Vera pentru ramiigas, izinen, samagerat, arcenu bishem tgum tu ramiak. Ce-am picrebuli, ikas da gargaven, resurs, ho, prezidentis, tanamdobis, sahet. Amito ak didi resursi didi tamashe, arauk, tarcma, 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 Ho, nu este Bergeti Arcebops, nu cam din arictarul Gualaperi Gadra, Salome Zurabishvili, și el este Cigadros, nu dar ce ne arăți, schodasco factoria, radomacis, elideba, am gadat scodelebis, mirebas, nu dar ce ne nahot, dar ce ne nahot, ce ne arăți, ca arăți resursele, se mucmedeba muahtinot, mis gadat scodelebase.
კადრებით ყოველფრის კადრება შეუძლია, ნუ დარჩენი ნახოთ. მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით ეს ჩანს, რომ გარკვეული ფონი მზადდება თავად საარჩევნო პროცესის დისკრედიტაციის. ხო ლაპარაკია რომ ელექტრონული არჩევნები ეს არის გაყალბების ინსტრუმენტი, რომ ემიგრანტებს უნდა მიეცეთ დამატებით არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა, გარემო არის უთანასწორო და ასე შემდეგ. თქვენ რამე საფრთხეებს ხედავთ ამ გზავნილებში? ხო, ნუ რეალურად არჩევნების დღესთან დაკავშირებით ვერაფერს აღარ ამბობენ. Რაც შეხება ელექტრონულ აპარატურას, პრაქტიკულად ყველა საგეც ხსნის, რაც იყო აქამდე რაღაც სპეკულაციის საგანი თუ ნებავთ არასპეკულაციური საუბრის საგანი, ყველა საკითხი იხსნება. საბოლოო ჯამში იგივე ეს დაუბალანსებელი უქმები და ეს შემდეგ, ხო? მარტივად ელექტრონული წესით მიცემენ ხმას უბნებზე, ამორჩეველი რეგისტრაციასაც გაივლიან ელექტრონული წესით და მარტივად 8 საათზე ღილაკზე თითის დაჭერით დაიბეჭდება უქმი. Და საბოლოო ჯამში მეორე მოხდება კიდე გადათვლა ბიულეტენების მიხედვით, დადარება მოქმთან. ყველაფერი არის უზრუნველყოფილი იმისათვის, რომ არჩევნების დღეს ყველაფერი ჩატარდეს სათანადო. და ამიტომ აღარ საუბრობენ დიდად არჩევნების დღეზე, აქცენტს აკეთებენ წინა საარჩევნო პერიოდზე და ამ შემთხვევაში ესეც ძალიან სუსტია, ახლა ძალიან სუსტია მათი პოზიციები, აბსოლუტურად გამჭვირვალე იქნება საარჩევნო პროცესები. თორემ პრეტენზია ვინმე შექმნება, რა თქმა უნდა, ჩვენ მზადვართ განვიხილოთ თითოეული საკითხი, რაც ვიღაცა შეიძლება აშფოთებდეს. Ну, реально цабабиц კი არჩება ოპოზიციას იმისათვის, რომ აქ რამეზე ისაუბროს, თუმცა ნუ რისკები არსებობს. რისკები არსებობს. Არ არის კაცობრიობა. განვითარდეს იგივე სცენარი, რაც იყო 20-ში, საბოლოო არჩევნების შემდეგ. თუმცა ნუ ცნობილი გამონათქვამია, რომ ერთინარეში ორჯერ ვერ შეხვალ, ხო? Ну то же шестебиан на мёртвом. Шелеба с нацмодраобас арехებოდეს. Хо, шелеба, хо, ну реалурат хо мат рационалур набиджебзе ვერ გათვლი ბუნებრივია, მაგრამ ну თავისცავად წარმოდების შანსი ასეთ ცდილობას ვერ ექნება. თუმცა აქ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია და ის გეოპოლიტიკური ვითარება, რომელიც იმ მომენტისთვის იქნება შექმნილი მსოფლიოში. რა პროგნოზი და რა ცვლილებას ელოდებით? იმიტომ ამაზია დამოკიდებული მოლაპარაკებების გახსნაც ევროკავშირთან შემდგომი დაახლოება და შიდა პოლიტიკური სტაბილურობაც. შესაძლებელია დღეს იმის გათვლა, რა სიტუაცია იქნება რეგიონში? ცოტა რთული არის, ну, პირველ რიგში რაც შეეხება უკრაინაში მიმდინარე ომს, ძალიან დიდ ხანს გაგზელდა უკვე ეს ომი. ალბათ სადღაც 1 წელი 18 კიდევ გაგზელდება. Ну, თან მითუმეტეს საარჩევნო პროცესებია არერთ ქვეყანაში. მათ შორის უკრაინაში, უკრაინაში გადაიდო არჩევნები, რუსეთში არის თვითონ არჩევნები, ამერიკის შეერთებულ შტატებში არის არჩევნები, ევროპარლამენტის არჩევნებია. Ну, ასეთ პირობებში, არ ვიცი, შეიძლება რთული იყოს ომის დასრულებაზე კონცენტრირება სხვადასხვა მხრიდან. თუმცა საბოლოო ჯამში ალბათობა იმისა, რომ 2025 წლის დასაწყისისთვის ომი დასრულდეს, არის საკმაოდ მაღალი. Ну, დანარჩენი ნახოთ დღეს რთული ვითარება ფრონტზე. სხვადასხვა თვალსაზრისით. Ну, შევხედოთ, ჩვენ თავარია ჩვენი ეროვნული ინტერესები დავიცვათ, ეს არის ჩვენი თავარი ამოცანა და ეს დავამტკიცეთ ამ 3 წლის განმავლობაში, რომ მიუხედავად ძალიან რთული ვითარებისა, რომელიც არის ჩვენს გარშემო, სხვადასხვა კუთხით, მათ შორის ეკონომიკური კუთხით, სამხედრო კონფლიქტებით და შემდეგ, ამ ყველაფრის მიუხედავად ჩვენ ვახერხებთ ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვას და რა თქმა უნდა, მომავალშიც თავიდან ბოლომდე ამაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული და კონცენტრირებული. სანამ დავასრულებთ ასევე მინდა ერთ საკითხს შევეხოთ, ეს არის ოცნების ყრილობა, რომელიც გამართება 30 დეკემბერს. ხელისუფლების ოპონენტები აღწელებენ ცნობას, მათ შორის ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნების შესახებ, რომ დიდი ცვლილებების შესახებ. რა ხდება რეალურად? რის თქმაც გვინდოდა ჩვენ თქვით, ჩავატარეთ ბრიფინგი, თქვით, რომ პოლიციაბზოს შემადგენლობის განახლება არის ჩვენი მიზანი, ჩვენი ამოცანა, ჩატარდება ყრილობა. უკვე არის წარდგენილი პოლიციაბზოს შემადგენლობა არსებითი ცვლილებების გარეშე, უბრალოდ შემცირდა გარკვეული გარემოებების გამო პოლიციაბზოს შემადგენლობა და ამის გამო გვინდა წესდებაში მცირე ცვლილების შეტანა, პოლიციაბზოს განახლება. საბოლოო ჯამში ჩატარდება ყრილობა და ყველა იხილავს იმას, თუ როგორ წარიმართება ჩვენი ღონისძიება, ეს იქნება კულმინაციური ღონისძიება ამ მნიშვნელოვანი წლის ბოლოს. კანდიდატის სტატუსის მოპოვებით დასრულდა ერთი დიდი პოლიტიკური ეტაპი, მაგრამ ახლა საინტერესოა მომავალ წელს რა დღის წესრიგი გექნებათ მართველ გუნდს, ქართულ ოცნებას, რა იქნება თქვენი ამოცანა ამ თელიამ პოლიტიკური ოპონირების მიღმა?
Nu, ჩვენთვის მთავარია რომ თანმიმდევრულად განვაგრძოთ ზრუნვა ქვეყნის განვითარებას. Მთავარი ეს არის. მთავარი ჩვენ დღეს ეს რიგი უნდა იყოს ეს. ეკონომიკის ნაწილში გვაქვს ძალიან კარგი ტენდენცია. მთლიანობაში რო შევხედოთ მონაცემებს, მსოფლიო ბანკის საავადო ფონდი რას გვეუბნება რომ ჩვენი ეკონომიკა იყო 16 მილიარდი დოლარი 2021 წლის დასაწყისში. Da, am წლის ბოლოს გახდა 30 მილიარდი დოლარი. Ანუ 16 მილიარდი დოლარიდან გახდა 30 მილიარდი დოლარი. Ანუ ასეთი ნახტომი ჩვენ ეკონომიკაში სამწლიან პერიოდში არ ქონია აქამდე. Რთული პროცესები გამოვიარეთ ჩვენ ეკონომიკურად 2012 წლიდან რაც ვართ ხელისუფლებაში 2020 წლის შათვლით იყო ორი კრიზისი. პირველი კრიზისი უკავშირდებოდა პირველ ომს უკრაინაში 2015-16 წლები გახსოვთ, იყო სავალუტო კრიზისი და მან გამოიწვია სერიოზული ეკონომიკური და სოციალური პრობლემები. Da, შემდეგ იყო უკვე COVID-ი, რამაც გამოიწვია ეკონომიკის ვარდნა, ინფლაცია და შემდეგ. Ანუ რთული პროცესები გამოვიარეთ, ამის გამო არ ქონდა სახარბიელო ეკონომიკური მაჩვენებლები, თუმცა ეს სამი წელი იყო აბსოლუტურად განსხვავებული. 16 მილიარდი დოლარიდან 30 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა ჩვენი ეკონომიკა სამ წელიწადში. მომავალი წლის პროგნოზიც არის ძალიან კარგი და საავადო ფონდი გვეუბნება ჩვენ რომ ასე თუ გავაგრძელებთ ამ პოლიტიკით 2028 წლისთვის მინიმუმ 12000 დოლარს გადავაჭარბებთ ერთულ მოსახლეზე ეკონომიკით. Რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ნიშნავს იმას, რომ თითქმის განულდება უკვე სიღარიბე, ჩვენ მოახერხეთ 30%-დან 15-18%-ამდე ჩამოვიდა სიღარიბის მაჩვენებელი ამ წლების განმავლობაში და თუ ჩვენ მივახცევთ 12000 დოლარიან ნიშნულს, რასაც გვირდება საავადმყოფო ფონდი არსებული ეკონომიკური ტენდენციებით და პოლიტიკით, ამ შემთხვევაში ეს მაჩვენებელი თითქმის განულდება მოკლევადიან პერსპექტივაზეა საუბარი. ხო 2028 წელზე, ნუ 5 წელიწადში თანმიმდევრულად ეს მოჩვენებელი სულ უფრო მეტად უნდა შემცირდეს. ამაზე უნდა ვიყოთ კონცენტრირებული. ეკონომიკის ყველაფრის მნიშვნელოვანია ეს, მათ შორის საგარეო პოლიტიკური კუთხი, ჩვენი პოზიციების გასაძლიერებლად, იგივე ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით, ქვეყნის შიგნით ვითარების გამყარების კუთხით, ამიტომ თანმიმდევრულად ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ეკონომიკის განვითარებაზე, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ჩვენი მოსახლეობისთვის. მთავარი დღეს ეს რიგი მაინც ეს უნდა იყოს და არ უნდა გადავიტანოთ ჭარბად აქცენტები ისეთ თემებზე, რაც ხელოვნურად არის შემოთავაზებული. Მთავარი არის კიდევ ერთხელ გაემეორებ ეკონომიკური სოციალური წინსვლა ჩვენი ქვეყნის და რა თქმა უნდა ამაზე დავხარჯავთ დროს მომავალ წელს. Მადლობა გიხდით ინტერვიუსთვის. ჩვენი საუბრით ჩვენ შევაჯამეთ პოლიტიკური წელით და ამის ვასრულებთ სატელევიზიო სეზონს. მაყურებელს უნდა უთხრათ დიდი მადლობა. მაყურებელს დიდი მადლობა ერთგულებისთვის. ჩვენ ყველა გადაცემაში ვგრძნობთ რომ ხარს გვიჭერთ, რომ გაინტერესებთ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ და დაგიბრუნდებით მომავალ წელს. მანამდე კი გისურვებთ ბედნიერ დღესასწაულს, ბედნიერ შობა ახალ წელს, კეთილ დღეობას და მშვიდობას. მადლობა ნამდვილად მაყურებელს, რომ არა თქვენ ეს ტოკ-შოუ ვერ იქნებოდა ყველაზე პოპულარული მთელ ქვეყანაში და მადლობა ადამიანებს, რომლებიც კადრში არ ჩანან და რომლებიც ჩვენი გუნდის წევრები არიან. შევხვდებით 20:24-ში. კარგად წავდებოდეთ.